1913 წელს კი ეკრანებზე პირველი ქართული მხატვრული მულტიპლიკაციური ფილმი გამოჩნდა. ეს იყო ვლადიმერ მუჯრის, ლადო გუდიაშვილისა და კომპოზიტორ შალვა აზმაიფარაშვილის ერთობლივი ნამუშევარი სახელად „არგონავტები“. მას შემდეგ ბევრი ცნობილი ანიმაციური ფილმი გვახსოვს, რომელმაც არაერთ წარმატებას მიაღწია, თუმცა ერთი პერიოდი რაღატომღაც თითქოს ეს მიმართულება აღარ ვითარდებოდა. დღეს კი ძალიან ბევრი წარმატებული ანიმატორი ყოს საქართველოში და არაერთი პროექტი ხორციელდება, რომელიც სწორედ ამ მიმართულების წინსვლას უწყობს ხელს. ბუნებრივია, პრობლემები მაინც არსებობს ჯერ კიდევ, თუმცა რა ფორმით და რა ხდება ზოგადად ამ სფეროში, ყველაფერს სტუმრებთან ერთად გავარკვევთ. ანიმატორი ანა ჩუბინიძე არის ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად კინოცენტრის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი კვანცა ზაქარიაშვილი, რომლებიც უკვე მოემართებიან სტუდიაში. დილამშვიდობის. გიხარია რომ ჩვენთან ერთად ხარ. ჯიბის კაცის წარმოუდგენლად დიდ წარმატებას. გილოცავ. მოიარა ყველაფერი. კი. აი ღონსამდე ჯილდო, რა ვიცი, გილოცავთ. მეტი რაღა უნდა ექნა. და დიდი მადლობა რომ ეს შეძლები და გაარღვია ეს რაღაცა მოჯადოებული წრე. მე მგონი ერთ-ერთი პირველი შენიყავი. თუმცა სანამ ჯიბის კაცზე კონკრეტულად ვისაუბრებ, როგორ შეიქმნა და ასე შემდეგ, რა ხდება თანამედროვე ქართულ ანიმაციაში, ამით დავიწყოთ. თამამად შეიძლება ითქვას, მე მგონი, რომ რაღაცნაირად აღმავლობის ხანაა რა. 1990-იანი წლების ჩავარდნის შემდეგ, რადგან ქართულ ანიმაციას როგორც თავად მანიკამ აღნიშნა, დიდი ტრადიციები აქვს, აი ვლადიმერ მუჯირი ახსენეთ, აუცილებლად უნდა ვახსენოთ კანის კინოფესტივალის წარმატება, ეს თაყაიშვილის ფილმი ჭირი, რომელიც მოკლემეტრაჟიანი ფილმი გახდა საუკეთესო კანის კინოფესტივალის. ნუ შემდეგ იქნებოდა ჩვენი ბავშვობის მულტფილმები და 90-იან წლებში, რა თქმა უნდა, როგორც ყველა სფეროში ანიმაციაში ჩავარდნა იყო, მაგრამ აი ანას და მისი კოლეგების მეშვეობით ბოლო წლებია მართლა ძალიან დიდი გარღვევაა საერთაშორისო ასპარესზე და ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ეროვნული კინოცენტრით ისიც შეგვიძლია ხელს უწყობთ რამდენიმე მიმართულებით. და რაში გამოიხატება ეს ხელშეწყობა? პირველ რიგში ეროვნული კინოცენტრი 2005 წლიდან აცხადებდა კონკურსებს ანიმაციის მიმართულებით, მაგრამ პერმანენტულად სისტემურად ეს ხდება 2013 წლიდან. ჩვენ გვაქვს უკვე წელიწადში ორი კონკურსი, ეს არის მოკლემეტრაჟიანი ანიმაციური ფილმის წარმოება და ასევე განვითარება. და ნუ წელიწადში ეს ორი კონკურსია, ასევე ვაფინანსებთ ანიმაციური ფილმების ორ საერთაშორისო კინოფესტივალს, ეს არის ნიქოზი და თოფუზი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან იცით, რომ სოფელი ნიქოზი ცხინვალის მოსაზღვრე სოფელია და როდესაც იქ ლაიფციგის, დრეზდენის, ანსის საერთაშორისო კინოფესტივალების წარმომადგენლები ჩადიან, ამას უკვე პოლიტიკური დატვირთვაც აქვს. ასევე თოფუზის კინოფესტივალი, რომელიც ბათუმში ტარდება და აი ხა ანას საყვარელი ოლივიე კატერინი უნდა ვახსენო, რომელიც უკვე მესამედ ჩამოვიყვანეთ საქართველოში. ეს არის ფრანგი პროდიუსერი, რომელიც ეხმარება ჩვენს ანიმატორებს მათ პროექტების განვითარებაში და საუკეთესო პროექტის ავტორი შემდეგ მისი მენტორობით მიემგზავრება ანსის კინოფესტივალზე, სადაც წარადგინა. ასე შეიქმნა პირველი ქართულ-ფრანგული კოპროდუქცია ანიმაციაში ჯიბის კაცი და ასევე ხა წარმოებაში გვაქვს ერთი პროექტი ყვავი სანდრო ქათამაშვილის და ისიც აი ეს არის განვითარებული და ზოგადად ეროვნული კინოცენტრის შექმნის დღიდან დღემდე არის 24 ანიმაციური ფილმი შექმნილი. ჯიბის კაცი ვახსენეთ მოკლედ არაერთხელ და უნდა. ჯიბის კაცი ნამდვილი ისეთ ამოუწყოთ ეს თემა და აი როგორ დაიწყო ეს პროცესი და აი როგორც კვანცამ მოყვა ზუსტად ესე დაიწყო, ოლივე კატერინი ხო ჩამოსული, თუმცა სანამ ოლივე ჩამოვიდოდა კინოცენტრს ჰქონდა განვითარების კონკურსი და რამდენიმე წლით ადრე მქონდა შეტანილი ეს პროექტი და ვცადე პირველად შევეხე ანიმაციას, ტესტები გავაკეთეთ და ძალიან დიდი ხელშეწყობა იყო, იმიტომ რომ ამის გარეშე ვერ შევძლებდი რომ წარმედგინა საერთაშორისო სივრცეში ეს პროექტი, იმიტომ რომ რაღაც ტესტები მჭირდებოდა, სცენარი დახვეწილი ყოფილიყო, კადრები მზადმა ყოფილიყო და ეს რო წავდე კი უკვე დაინტერესდა სტუდია ფოლიმეში. ანა, ნიცემეტესებს აი როგორ გადაწყვეტა, იმიტომ რომ მართლაც იმ პერიოდში გაჩერებული იყო ფაქტორად ქართული ანიმაცია და აი როგორ მოგივიდა თავში რა ხომ მე ამას გავაკეთებ და ამას განვახორციელებ, აი ეს მაინტერესებს. და როდის დაინტერესდი საერთოდ? მე ვაკეთებდი წიგნებს თავიდან, ილუსტრატორი ვიყავი და ეს მოთხრობას დავწერე წიგნისთვის თავიდან და მართლა კინოცენტრის დამსახურება არის, რომ დავინტერესდი ანიმაციით, იმიტომ რომ ეს კონკურსი რო ნახე, რატომაც არ ვცდი მეთქი, რომ აი თქვა ეს პროექტი რო გადავაკეთო ანიმაციით, როგორ იქნება თქვა და აი უბრალოდ ესე დავიწყე თავიდან. ძალიან კარგი. მაგარი. და ეს რეანიმაცია პროექტი, რომელიც მულტიპლიკაციური ფილმი არის. ეს არის კინოსტუდია ქართული ფილმის და ეროვნული არქივის ერთობლივი პროექტი. მე თუმ კითხოთ, ძალიან კარგი პროექტია, გაახსენა ეს ბავშვობა ჩვენ თავის წარმომადგენლებს და უნდა გაციფრულდეს ყველა მოთხოვნა. ეს არ არის ჩვენი პროექტი, ამიტომ ესე დეტალურად ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ძალიან კარგი საქმე არის, რაც წამოიწყეს და იმედი მაქვს, რომ ესეც გააგრძელებთ, ან პარალელურად თანამედროვე ქართული ფილმები გვექნება და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ბავშვები იმსახურებენ, რომ ქართული გმირები ყავდეთ ანიმაციური. და საინტერესოა დღეს სად საქმდებიან ანიმატორები, გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრს მუშაობთ საკუთარ ნამუშევრებზე, აი როგორც კვანცა აღნიშნა და შენც და
შეთანხმებები არის ფრანგულ მხარესთან, რომელთან ერთადაც კი. კი, კი, აი მაინტერესებს დღევანდელ დღეს საქართველოსში რამდენად კარგი მდგომარეობა ამ მიმართულებით საქართველოსში. Ну, პირველ რიგში დიდი სტუდიები არ გვაქვს, რაც ესე ყველა შეგვიძლია ერთად ვმუშაოთ რაიმე დიდ პროექტზე ჯერჯერობით, თუმცა მართლა იმედი მაქვს, რომ ხედავ ამ პერსპექტივას, რომ მალე იქნება. ჩემ შემთხვევაში, როგორც კი დაამთავრეს ფილმი გავაკეთე სტუდია, რომ ჩამოვედი და ვქვი ჯიბი სტუდია, ჯიბის კაცის გამო და შენი პირადი. ჩემი პირადი და მე და ჩემი მეგობარი ელენა ერთად მუშაობთ და ახლა ვიღებთ მეორე ფილმს ასევე კინოცენტრის ხელშეწყობით და ეს ფილმიც იქნება ესეც ფრანგულ მხარესთან. ფრანგული და უკვე ჩაერთო კანადას, ანუ კანადიდან ჩაერთო კანადის ნაციონალური ბორდი, რომელიც არის ნებისმიერი რეჟისორისთვის მართლა საოცნებო სტუდია და ისინი დაინტერესდა და იქ გაკეთება უკვე ხმა და მუსიკა და ახაზი უნდა გავსვა, რომ კომპოზიტორი იქნება ქართველი ერეკ ლეგეცაძე და ესეც ძალიან მხარეა. რა ჯიბის კაცის შემთხვევაში ვერ მოხერხდა, რომ ქართველი ყოფილიყო კომპოზიტორი და ამ შემთხვევაში კომპოზიტორი ქართველი. ერეკლეზე გიუბილარია და მოდი წინას წარმიულოთ სახელმწიფოს. შეთანხმების ერეკლეს სტუდია, ჩვენ სტუდიაში ექნება დაბადების. მარტო მაგი ნახავზე. შენი კრიმინალიზე ნახავ. კი ბატონო, არა, ვიცი რა მინდა, რომ ჯიბის კაცის საფესტივალო ცხოვრებაზეც გვიამბო რა. აი, რამდენ ძალიან ისეთ კარგ და საჭირო ფესტივალზე ქონდა წაღებული, ძალიან ბევრ ქვეყანაში იყო პრემიერა. აუცილებლად გვიამბე ამის შესახებ მოკლედ. ფესტივალები დაახლოებით არის 150 ფესტივალზე მეტ ფესტივალზე იყო შერჩეული და 22 ჯილდო აიღო. საერთოდ არ ველოდებოდი ამ ყველაფერს და არ ვიცოდი ეს რა სივრცე იყო ეს ფესტივალები, იმიტომ რომ მართლა პირველი ანიმაცია იყო და შეხება არ მქონდა მანამდე და მოხვდა ყველა ძალიან მნიშვნელოვან ფესტივალზე და თვითონ ფოლიმე, სადაც ფილმი გადავიღეთ, ამბობს რომ ეს იყო ბოლო 15 წლის რეკორდი მათთვის, იმიტომ რომ არც ერთ ფილმს ეგეთი წარმატება არ მოყოლია და ამიტომ მათი ნდობაც ძალიან ისე მოიწონა ადვილად და თავისთავად ანუ შენი წარმატება რეალურად მართლა ქართული ანიმაციის წარმატება იმ კუთხით, რომ ბევრი პროდიუსერი დაინტერესდება, ბევრი სტუდია დაინტერესდება და შენც მაგის იმედი გაქვს, რომ აქ მოხდება რაღაცაები, ხო, უფრო მნიშვნელოვანი და სტუდიები გაკეთდება და მეც დიდი იმედი მაქვს. კი, ძალიან გამეხარდება ჩემი შვილიც თუ ბევრი ახალ ქართულ ანიმაციას. განცა დათო კიკნაველიძის ჯინო, ნათია ნიკოლაშვილის ლილე, ბოლოს იყო წელს, ხო, ბერლინალეზე იანა უგრეხელიძის ომის ძიამდანა. ბოლოს სამ წელიწადში ორი ფილმის პრემიერა შედგა ბერლინალეზე, ეს იყო ნათია ნიკოლაშვილის ლილე და ეს იყო იანა ქართველების ასეთი წარმატება. ხო არ იქნება იმის წინაპირობა, რომ ამ მიმართულებით გაიზრდება და ფინანსდება? მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ზოგადად კიდევ გაიზრდება ეროვნული კინოცენტრის დაფინანსება, რადგან რაც არის, ეს თანხა ნაწილდება, ვცდილობთ რომ ყველა სფერო მოვაწოთ. საკონკურსო ფონდი მაგალითად ანიმაციაზე. ხატო დინერზე თუ გაიზრდება მე და გადაწყვეტილი. ზოგადად კინოცენტრს რაც აქვს, რაც აქვს. რაც შეეხება საფესტივალო წარმატებას, მინდა რომ ჩვენი ანიმატორები ვახსენოთ სხვებით, ანსის კინოფესტივალი, რომელთანაც ძალიან ბევრი წელია გულშემ თანამშრომლობთ და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ფესტივალი, ანა და მეთანხმება 2017 წლამდე ჩვენ საკონკურსო პროგრამაში ფილმი არ გქონია და 2017 წელს სწორედ ანას და დათოს ფილმები იყო, ვინც ეს გზა გახსნა საკონკურსო პროგრამისკენ. ასევე ლადო სულაქველიძის ფრანი, რომელიც ძალიან წარმატებული ანიმატორია, მამუკა ტყეშელაშვილი, რომელიც თოჯინური ანიმაციის პრემიერა შედგა ასევე ანსის კინოფესტივალზე, ველოდებით ნანა სამანიშვილის ზოლემიას, ასევე სანდრო ქათამაშვილის ყოს, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ანიმატორი გამოჩნდა უკვე ასპარეზე, მაგალითად პეტრე თომაძე, რომელიც სულ ახალგაზრდა ბიჭია და ძალიან საინტერესო ანიმაციას ქმნის. ასე რომ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ანა და მეთანხმება, რომ ჩვენ გვაქვს უკვე იმის ინტელექტუალური რესურსი, რომ პროდუქციების შექმნით ჩვენ შეგვიძლია უკვე საერთაშორისო სტანდარტების ანიმაციები შექმნათ. ასე რომ ეს საფუძველი უკვე არსებობს და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს გზა გახსნილია და მე დიდი იმედი მაქვს და წარმატებას მისცემ და დაწყებულია, რომ ხო, ინტერესი თქვენს მიმართ კიდე და კიდე გაიზრდება საზღვარგარეთიდან, ესე ვთქვათ, მაგრამ რაც შეეხება ჩვენს ქვეყანას, კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ კინოცენტრის დაფინანსება საოცრად მცირე, ნუ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ რაღაცა ერთი ფილმის ბიუჯეტის ერთი ევროპული ფილმის ბიუჯეტი, ასე ამბობენ ხოლმე. არც კი, ნახევარ. გიზრდება ყველა პრობლემა, რაც კი არსებობს, მალე მოგვარდეს და წინსვლისთვის კონდეს ყველანაირი ანიმაციისა ქართული კინო. ამას გპირდები, რომ ფეხდაფეხ გამოგყვები. თუ მუშაობ ახალ ანიმაციურ ფილმზე. კი, აი, ჩემ ახალ ფილმს ქვია ფრენცის სასადილო, როგორც თქვი, ცოტახიდან ისევ საფრანგეთში არის ჩართული ფოლიმაჟი კანადა და იქნება 2020 წლის დასაწყისისთვის. უსწავლელი ანიმაციური პერსონაჟი მე ნანახი მაქვს ფოტოები და ძალიან დიდი მადლობა. Так პირდებით, რომ ჩვენთან სტუდიაში ეს თემა კიდევ არაერთხელ გაშუქდება იმისათვის, რომ კიდევ დაინტერესება უფრო მეტი და მეტი ქონდეს. ძალიან დიდი მადლობა, გამოირბინეთ. იქიდან გადმოირბენთ, ჩვენ გაგდებთ. მე ჩვენ გადმოირბენთ და ესე. მოკლედ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუმრობისთვის და შემოგახვა. დიდი მადლობა.